ბათუმს ახალი მულტიფუნქციური საცხოვრებელი კომპლექსი ოპუს სიგნიჩარი შეემატება. არქიტექტურითა და თანამედროვე დიზაინით გამორჩეული პროექტი მაცხოვრებლებს ერთ სივრცეში კომფორტულ საცხოვრებელ გარემოსა და ყოველდღიური ცხოვრებისთვის საჭირო მრავალფეროვან სერვისებს შესთავაზებს და უფრო ვრცლად ახლა გავიგებთ სიუჟეტიდან ყველაფერს. ბათუმს სრულიად ახალი პრემიუმ კლასის მრავალფუნქციური კომპლექსი შეემატება. არქიტექტურითა და თანამედროვე დიზაინით გამორჩეული ოპუს სიგნიჩარი მაცხოვრებლებს ერთ სივრცეში კომფორტულ გარემოსა და ყოველდღიური ცხოვრებისთვის საჭირო მრავალფეროვან სერვისებს შესთავაზებს. კომპლექსში განთავსდება სავაჭრო ცენტრი, კაფეები და რესტორნები, ღია და დახურული საცურაო აუზები, ფიტნეს ცენტრი, სილამაზისა და თავის მოვლის სივრცეები, საერთო სამუშაო და საკონფერენციო ზონები, ბიზნეს ცენტრი, საბავშვო ბაღი, გასართობი სივრცე და ძიძის სერვისი. აღნიშნული პროექტის განსახორციელებლად ჩვენს გუნდთან ერთად დიდხანს ვემზადებოდით და წინასწარი გაყიდვების კვირეულის შთამბეჭდავმა სტარტმა დაგვარწმუნა, რომ ჩვენი ურბანული განვითარების სრულიად ახალი ხედვა ბათუმში ზუსტად ემთხვევა მომხმარებლების მოთხოვნებს და მოლოდინებს. ჩვენ გვჯერა, რომ ცხოვრების ისეთ ხარისხსა და პრემიუმ სერვისებს ვთავაზობთ მაცხოვრებლებს, რომ ეს ინოვაციური პროექტი ნამდვილად გამორჩეული და მოლოდინზე მეტი იქნება. ოპუს სიგნიჩარის მომავალ მაცხოვრებლებს შეეძლებათ კონსიერჟის მომსახურების მიღებაც. პროექტში ასევე გათვალისწინებულია ჰიპერმარკეტი, აფთიაქი და სხვა კომერციული ობიექტები. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი უპირატესობა კი მასშტაბური საპარკინგო სივრცეა, რომელიც როგორც მაცხოვრებლების, ისე სტუმრების კომფორტზეა გათვლილი. საცხოვრებელი კომპლექსი ისეა დაგეგმარებული, რომ ნებისმიერი რამ, რაც შეიძლება ოჯახს სრულყოფილი ბედნიერებისთვის დასჭირდეს, აქ დახვდება. როგორც არაერთხელ აღვნიშნე, განსაკუთრებული სურვილი გვაქვს, რომ ადგილობრივი მოსახლეობისთვის ოპუს სიგნიჩარი გახდეს მიზიდულობის ცენტრი. ამ ეტაპზე ოპუს სიგნიჩარში წინასწარი გაყიდვების კვირეული მიმდინარეობს. სპეციალური პირობებით სარგებლობა მსურველებს კვირის ბოლომდე შეეძლებათ.